სერვისის საინფორმაციო სამსახური განაგზობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. ეს არის ახალი 6 სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად საღამომშვიდობის. ახალი ამბები სარჯენტო GHN-ი განცხადებას ავრცელებს სარჯენტო ბოდიშ სიხდის მის მიერ მომზადებულმა სალაში 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონიკაში დაშვებული შეცდომის გამო. საუბარია ტექსტში გამოყენებულ სიტყვაზე ლეგალურად, რომელიც უნდა იყოს ჩასმული ბრჭყალებში. ამ დროისთვის შეცდომა დასწორებულია. აღიარებთ, რომ მექანიკურმა შეცდომამ აზრის მნიშვნელობა შეცვალა, რისთვისაც ბოდიშ სიხდით განსაკუთრებულ ბოდიშ სიხდით ჩვენს კოლეგებს შერქმნილი უხერხულობისთვის იმედს ვიტევთ, რომ ჩვენი მკითხველი დაგებით მოეყიდება ჩვენ მიერ უნებლიეთ დაშვებულ და არა მიზან მიმართულ შეცდომას. ნათქვამია GHN-ის განცხადებაში. მანამდე კი განცხადება დააკეთა ტელეკომპანია მეცხრე არხმა, სადაც ბოდიში მოიხადა 12 საათიან გამოშვებაში დასული უზუსტობის გამო და იმის გამო, რომ სარჯენტოს მიერ მომზადებული მასალა ეთერში დაზუსტების და გადამოწმების გარეშე წაიკითხა. აქვე მეცხრე არხი კიდევ ერთხელ აზუსტებს, რომ არ ეთანხმება ტექსტის ამგვარ ფორმულირებას. Tadris თემები რუსეთ საქართველოს ომის შემდეგ თადარიგში გასულ ოფიცრებს დღემდე უჭირთ იარების მოშუშება 39 წლის მამუკაც რეალაშვილი ერთ-ერთია იმ ოფიცერთან რომელთა ხელმძღვანელობითაც საქართველოს შეერაღებული ძალების ერთმა ქვედანაყოფმა 2008 წლის აგვისტოში მოწინააღმდეგის რამდენიმე პოზიცია დაიკავა. ვახტანგ გორგასლის მესამე ხარისხის ორდენის კავალერი და 2002 და 2008 წელს მეტლებით მხედრული მამაცობისთვის დაჯილდოებული რეალაშვილი დღეს თადარიგშია. ერაყისა და ავღანეთის მისიების ვეტერანი შეერაღებული ძალებიდან დაითხოვეს. თადარგის მაიორისთვის გათავისუფლების მიზეზი დღემდე გაურკვეველია. ვრცელი სიუჟეტი ნახეთ 9 საათიან გამოშვებაში. Აი მადიდან ჩამოდიოდა კოლონები რა, რუსის კოლონები და ჩვენ ვაძლევდით კოორდინატებს артиლერიას რომ გაენადგურებინათ. ეს შემოსული მოწინააღმდეგე ისინი მოდიოდნენ ესე იგი ჩამქრალი შუქებით, მაგრამ მაინც ჩამქრალი შუქები აქედან ეხლა ღამის პირობებში დაინახავ. ზოგჯერ აანთებდნენ და ჩვენ უკვე ვიცოდით იქ რომ მოწინააღმდეგე იყო და კოორდინატებს ვაძლევდით და მაგათ მიიღეს მისაღები და საკადრისი პასუხი გაეცათ, მაგრამ რა ვქნათ ჩვენ ძალებს აღემატებოდა დანარჩენი და რაც იყო ბრძანება ჩვენს შესაბამისად მოვიქცეთ. Augustos omiddan 4 წლის თავზე საჩხერის რაიონის სოფელ პერევის ადმინისტრაციულ საზღვარზე რუსული დრო შეფრიალებს. 2010 წლის ოქტომბერში გაკეთებული ოფიციალური განცხადებების მიუხედავად რუსეთის შეერაღებულ ძალებს სოფელი სრულად არ დაუტოვებია. Augustos omისა და მის შედეგად გავლებული ახალი საზღვრების გამო პერეველებმა სათიბები და საძორები დაკარგეს. პერევში მცხოვრებთა უსაფრთხოებას სოფელში მოქმედი პოლიციის სპეციალური განყოფილება და ევროკავშირის მონიტორები უზრუნველყოფენ. Periodში მომირო იყო და და იძახეს ხელათხან საღამოზე ხალხმა რომ აპა უნდა დევიმალოთ სამეო და ავტოვე ეს ოჯახი წევიყვანე ჩემი კაცი და აკითხენ წევე ის წყლის პირში და წელიღამე იკავათიეთ გვითხოს რომ ოსები მოდიან და ხანიკის გავრბოიცა ხანაკი და აკიოკებული ყავს ტელესობელი მეძი რაღა შეიძლება ნახევარი კაცი ვარ კიდე ნერვები მოჩი ახლა საკონდეს არ გვიჩვენებ ზეით არ გვიჩვენებ სათიბო აგვისტოს ომში დაღუპულთა ხსოვნის პატივსაცემად სახელმწიფო დროშები დღესაც დაშვებულია. მოხაზგერდის მთა სასაფლაოზე დილიდან შეიკრიბნენ საქართველოს რუსეთის ომში დაღუპულთა ოჯახის წევრები და თანამებრძოლები, პოლიტიკოსები და საზოგადოების წარმომადგენლები. მოხაზგერდის სასაფლაოზე 2008 წლის საქართველოს რუსეთის ომში დაღუპული 43 ქართველი ჯარისკაცია დაკრძალული, რომელთაგან რამდენიმეს იდენტიფიცირება ჯერ კიდევ ვერ მოხერხდა. საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა და კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ მოხაზგერდის მთა სასაფლაოზე საქართველოს რუსეთის ომში დაღუპულ გმირთა მემორიალი გვირგვინით და ყვავილებით შეამდეს. ქართველი სამხედროების ხსოვნისადმი მიძღვნილ ცერემონიალში მონაწილეობდნენ თავდაცვის მინისტრი დიმიტრი შაშტინი და გაერთიანებული შტაბის უფროსი გენერალ-ლეიტენანტი დევიდ ჭანკოტაძე. ღონისძიებას ესწრებოდნენ თავდაცვის სამინისტროსა და გაერთიანებული შტაბის წარმომადგენლები. Ჩვენ პროცესში უნდა გვახსოვდეს ყველა ჩვენ თანამებრძოლები, რომელიც ამ რამდენიმე წლის წინ დაეცა რუსეთმა ბრძოლაში და შესაბამისად მე მინდა კიდევ ხაზე გავუსვა მათ ხვაწლების წინაშე და მინდა თქვა, რომ კიდე ათასობით არიან ასეთი ჩვენ თანამებრძოლები, შეერაღებული ძალებში ესეთი ადამიანები, რომლებიც ამბათ ამოღაწას არ დაივიწყებენ და ბრძოლას მიიყვანენ ბოლომდე. ეს ხო დღე რომელიც 4 წლის წინ დღე რომელიც აბსოლუტურად ასე ვთქვათ განვიცადე აბსოლუტურად საკუთარ თავის გადავიტანე და ჩემი რა მოსატანია ხალხურად. სიცოცხლე გაწირა და ერთია მთავარი რომ თუ ჩვენ მათ საქმესთან ერთიანობას არ გავწყვეტ, მათ საქმე იქნება ცოცხალი და მათი ბრძოლა იყო მტერთა ბრძოლა, ის რომ არ უნდა დამორჩილდე მტერს, ის რომ ქედი არ უნდა მოუხარო და ის რომ სამშობლო არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოხალხეობის მათ სასაფლაოზე დაღუპული ჯარისკაცებისთვის პატივისმისაღებად ოპოზიციის წარმომადგენლებიც მივიდნენ. მათ მემორიალი გვირგვინებიჩი ამტესდა გარდაცვლილი ჯარისკაცების ოჯახის წევრებს და ესაუბრნენ ოპოზიციის ლიდერების თქმით, ხელისუფლებას ამ ტრაგედიის თავიდან აცილება შეეძლო. Მათ იმედი გამოთვლეს, რომ ქვეყნის წინაშე ასეთი საფრთხე აღარ შეიქმნება. დღეს ქართული ოცნების ახალგაზრდურმა მოძრაობამ პატივი მიმოაგეთ აგვისტოს ომში დაღუპულ გმირებს და ვფიქრობთ, რომ მათი თავგანწირვა მნიშვნელოვანი არის ტერიტორიული მთლიანობის თვალსაზრისით მომავალში და მას თავგანწირვა ურიგოთ არ ჩაივლის. მე მინდა კიდევ ერთხელ გავიხსენო ყველა ის ახალგაზრდა უპირველეს ყოვლისა, რომლებიც დაიღუპნენ და შეეწირნენ ამ ბრძოლას სამშობლოს ერთიანობისათვის, ქედი მოვიხარო მათ წინაშე, მათი ოჯახების წინაშე და პატივი მივაგოთ გარდაცვლილებსაც და ყველა იმ ცოცხალ ადამიანსაც, რომელმაც თავის თავზე გადაიტანა ომის უბედურება. ჩვენი სახელმწიფო ყოველთვის იდგა ამ ბიჭების და ასეთი ბიჭების ვაჟკაცობაზე და დღესაც ამაზე დგას. და რიმ გარეწლების ენის ტილიკინზე, რომლებიც დღეს ძალიან ხმამაღლა გაკივიან, თუმცა როცა საქმეზე მიდგა, მიატოვეს ქალაქი და საკუთარი ტყავის და ქონების გადასარჩენად წითელ ხიზე გაიქცეს. აგვისტოს ომში დაღუპულ სამოქალაქო პირებს შორის სამი ჟურნალისტი რიდოლ ჩიხლაძე, ალექსანდრე კლიმჩუკი და სტან სტორმანსი პროფესიული მოვალეობის შესრულებისას დაიღუპნენ. რიდოლ ჩიხლაძე და ალექსანდრე კლიმჩუკი 10 აგვისტოს ცხინვალში დასხდნენ 27 წლის ფოტოკორესპონდენტი ალექსანდრე კლიმჩუკი ფოტოსააგენტო კავკაზოს პრესიმიჯის ხელმძღვანელი იყო. ის ბოლო დრომდე თანამშრომლობდა სააგენტო იტარტასთან, სტუდია ფოტოექსპერტთან და სააგენტო ეპასთან. კლიმჩუკის ფოტოები გამოქვეყნებული იყო ჟურნალ ნიუზვიკში, გაზეთებში ნიუ-იორკ ტაიმსსა და ლე-მონდეში. ასევე რუსულ ნიუზვიკში რუსული ნიუზვიკისთვის ამზადებდა მასალებს რიდოლ ჩიხლაძეც. 2008 წლის 12 აგვისტოს რუსეთის ფედერაციის მიერ გორის ცენტრალური მოედნის დაბომბვისას საქართველოს მოქალაქეებთან ერთად ჰოლანდიელი ოპერატორის სტან სტორმანსი დაიღუპა, დაიჭრა ასევე ჰოლანდიელი ჟურნალისტი ერონ აკერმანი და ებრაელი ჟურნალისტი ცადორ იეჩესტელი. საქართველოს პრემიერი ვანო მერაბიშვილი 2008 წლის აგვისტოს ომის 4 წლის თავთან დაკავშირებით ზემო ნიქოში იმყოფებოდა. პრემიერი საგუშაგოზე მყოფ ჯარისკაცებს შეხვდა და მათ მადლობა გადაუხა და მერაბიშვილმა ასევე დაიხსენა 2008 წლის ომის დროს დაღუპული ჯარისკაცები და აღნიშნა, რომ მათი ოჯახები ყოველთვის იქნებიან სახელმწიფოს მზრუნველობის ქვეშ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გაეცნო საგუშაგოზე მყოფი ჯარისკაცების საველე პირობებს. ჩვენი მართლა მთელი კეთილდღეობა და ჩვენი მოქალაქის უსაფრთხოება და ისე ყველათვის საქართველოს უსაფრთხო ქვეყანა. ეხლა ვიცით, რომ აი თქვენი პირადი დამსახურება, იმიტომ რომ აქედან იცავთ თქვენ ყველაზე მთავარი საფრთხე რაც არის, აქედან მოდის ხო? ჩვენი მოქალაქეებისათვის. ყველაზე ვაჟკაცური ხალხი ისხებს არ ეწყინოთ რა. აი ხეობაში რო ვიყავი, იქ ვცნობდი, იქ ცხოვრობდა ყველაზე ვაჟკაცური ხალხი. მე მინდა იცოდეთ, რომ ყველას ქალაქში, თბილისში, გორში, ქუთაისში, ბათუმში ყველას ახს უხართ, ბევრს ხშირად ახსენდებით. თავარია, რომ ხნეთ ვიყოთ, ვაჟკაცურად ვიყოთ. პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე და თავდაცვის მინისტრის პირველი მოადგილე აკაკი სეფერთელაძე დღეს 2008 წლის საქართველო-რუსეთის ომისას დაღუპული გმირის სერგო მელიას ოჯახს ესტუმრნენ. დავით ბაქრაძე მელიას ოჯახის წევრებთან საუბრისას აღნიშნა, რომ საქართველოს 21 საუკუნეში ძალიან ბევრი გმირი ჰყავს. უფროსი ლეიტენანტი სერგო მელია საქართველოს შეერაღებული ძალების მეოთხე ქვეით ბრიგადაში მსახურობდა. მას მინიჭებული აქვს ვახტანგ გორგასლის სახელობის პირველი ხარისხის ორდენი. აგვისტოს ომის გმირი მუხათგვერდის სამხედრო სასაფლაოზეა დაკრძალული. უფროსი ლეიტენანტი სერგო მელია იყო ერთ-ერთი იმ გმირებიდან, ვინც თავისი სიცოცხლე შეწირა საქართველოს თავისუფლების დაცვას, მაშინ როდესაც ეს ჩვენ ქვეყანას დაჭირდა. თუმცა მე მოვედი დღეს ამ ოჯახში, რომ კიდევ ერთხელ გამომეხატა ჩემი უღრმესი პატივისცემა იმ ოჯახის მიმართ, სადაც გაიზარდა საქართველოს გმირი და მათი სახელი. არც სერგო მელიას სახელი და არც ერთი სხვა გმირის სახელი, რომელმაც თავი შეწირა. ჩვენი ქვეყნის დაცვას არ იქნება დავიწყებული. დღეს გორსა და ოკუპირებული ტერიტორიის მიმდებარე სოფლებში საქართველო-რუსეთის ომის მეოთხე წლისთავთან დაკავშირებით ღონისძიებები დაიმართა. გორის საკათედრო ტაძარში სამთავისისა და გორის ეპარქიის მიტროპოლიტმა მეუფე ანდრიამ საღვთო ლიტურგია წირვის დასრულების შემდეგ მეუფე ანდრიამ იჩადადა და განაცხადა, რომ იმედი აქვს მალე მოხდება ქვეყნის დამთლიანება და დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება. შემდეგ მირთა მემორიალი ყვავილებით შეამტეს, ადგილზე გადაიხადეს მათი სულების მოსახსენიებელი პანაშვიდი. წირვა აღავლინა ნიქოზისა და ცხინვალის ეპარქიის მიტროპოლიტმა მეუფე ესაია. ნიტროში იმყოფებოდნენ საქართველოს პარლამენტის წევრები და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. Ყველა ადამიანი, ვინც შეეწირა სამშობლოს თლიანობას, ის არის გვერი და მათი სახელი დაუვეწყარია. ასეთი ადამიანები რომ არ ყოფილიყვნენ, არ იყვნენ და შემდგომში კიდე თუ არ იქნებიან, საქართველო ვერ იარსებებს. ჩემი შვილი ონისე დოიჯაშვილი იბრძოდა ცხინვალში. რუსეთის დაბომბვის შედეგად დაიღუპა. შვილს რო დედა დაკარგავს, იმის ცხოვრება აღარ არის ბედნიერი ცხოვრება. მაგრამ მაინც ბედნიერი ვარ, რომ გმირის სახელი ჰქვია და გმირია დღესდღეობით. ყოველ წელს 4 წლის განმავლობაში აღვნიშნავთ ამ დღეს და აი დღეს მეუფე ანდრიან გადაიხადა მათი სულების მოსახსენებლად პანაშვიდი. დღეს კიდევ დაგეგმილია რამოდენიმე ღონისძიება, ეს არის შინდიში იმ ბიჭების მემორიალთან, რომლებიც დაიღუპნენ და ასევე იგეგმება სანთლების ანთება ქალაქში. George Ryan is sopel shindisis მოსახლობა დღეს იმ ადგილზე შეიტყობა, სადაც მეორე ბრიგადის 17 ჯარისკაცი რუსეთის სამხედროების ალყაში მოექცა და ბრძოლაში ყველა მათგანი დაიღუპა. სოფელ შინდიში არის მუზეუმი ღიაცისძვრა, სადაც ბრძოლის შემდგომ დარჩენილი ჯარისკაცის ჩაფხუტები, ჩექმები და საბრძოლო ტყვია-წამლის ნარჩენებია. შინდისის მემორიალთან შიდა ქართლის გუბერნატორი და ადგილობრივი თვითმმართველობის სხვა წევრებიც მივიდნენ. სულხან სიბაშვილმა მემორიალთან ყვავილები მიიტანა და დაღუპულთა პანაშვიდს დაესწრო. მემორიალი ყვავილებით შეამკრეს ქართული ოცნების წევრებმაც მემორიალი შინდიში გორის სასწავლო უნივერსიტეტის ინიციატივით მოეწყო. ეს არის კიდევ ერთხელ გახსნება იმ დიდი გმირებისა, რომლებმაც რას ძალიან დიდი კვალით დაამჩნიეს აი ამ ჩვენს უახლეს ისტორიას და ეს ადგილი არის სიმბოლო გაუტეხელი და უჩუქებელი საქართველოს. ზუგდიდის ადგილობრივი მთავრობის მაღალჩინოსნებმა დღეს აგვისტოს ომში დაღუპული ორი ზუგდიდელი ჯარისკაცის დავით ჯითიასა და ბადრი ბერნაძის საფლავები მოინახულეს. საკრებულოსა და გამგეობის წარმომადგენლების ინიციატივით გარდაცვლილთა სულის მოსახსენებელი პანაშვიდი გადაიხადეს. ქართული ოცნების ზუგდიდის ოფისის ლიდერებმა კი ახალგაზრდული ორგანიზაციის აქტივისტებთან ერთად ომში დაღუპულთა სულებისთვის ლოცვა ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში აღავლინეს. ზუგდიდში საღამო 7 საათისთვის მდუმარე აქცია გაიმართება, ამ ფორმით საზოგადოება პატივისმიერებს დაღუპულ გმირთა ხსოვნას. Koalicja Kartuli ocneba patris miagebs am drepshi dagopuli gmirebis xsovnas ჩვენ მოსამძიმლებთ მათ ოჯახებს, მათი ოჯახის წევრებს და ჯერა და გვწამს, რომ ქართველი ერი არასოდეს დაივიწყებს სამშობლოსათვის თავდადებულ ადამიანებს, მათ ღვაწს და მათ ნამოქმედარს. განამარტო ესეთი დღეს 8 აგვისტოს, არამედ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს და ყოველთვის პატივი უნდა მივაგოთ მათ ხსოვნას, იმიტომ რომ ასეთმა ხალხმა დღემდე მოიტანა საქართველო. ასე ცხოვრობდნენ ჩვენი წინაპრები. სამშობლოსათვის სიკვდილი იყო სანატრელი ყოველთვის ქრისტიანის ცნობიერებაში, ქართველის ცნობიერებაში და ისინი წარმოადგენენ ზეციურ მხედრობას, რომელიც დღესაც იცავს ღვთის სასუფევლიდან ჩვენს ხალხს და ჩვენ საქართველოს. ქალაქ ბათუმის მერი და საკრებულოს თავმჯდომარე უმაღლესი საბჭოს დეპუტატებთან ერთად დღეს აგვისტოს ომში გარდაცვლილი კაპრალის თეიმურაზ ბერიძის ოჯახს ესტუმრნენ. საკრებულოს გადაწყვეტილებით იმ უბან, სადაც კაპრალი ბერიძე ცხოვრობდა, მისი სახელი მიენიჭა. თეიმურაზ ბერიძე 2008 წლის 11 აგვისტოს დაიღუპა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ერთ-ერთ უბანში, სადაც ცხოვრობდა ერთ-ერთი დაღუპული ბერიძე თეიმურაზი, რომლის ხსოვნის საპატივცემულოდ ქუჩა, სადაც ის დაიბადა და გაიზარდა, მეეცა მისი სახელი და ჩვენ ამ გადაწყვეტილებით ფაქტურად უკდავყავით ჩვენი გმირის სახელი. სამწუხაროა ჩვენთვის აგვისტოს თვე, მაგრამ მაინც საამაყოა ეს ქუჩაც გაგვიხსნეს, ყურადღებას გვაქცევე. ხო და იმასაც მიტყვი, რომ ბედნიერი არა ვარ, მაგრამ ამაყი ვარ, რომ გმირის მეუღლემ ქვია და გმირის შვილებს ვსწრებ. რუსული მედიის ცნობით რუსეთის ფედერაციის პრემიერ-მინისტრი დიმიტრი მედვედევი დღეს ცხინვალში ჩავიდა, როგორც რუსული მედია ეწოდება რუსეთის პრემიერი ერთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პრეზიდენტს ლეონიდ თიბილოვს შეხვდა. შეხვედრაზე მედვედევმა განაცხადა, რომ ერთ წოდებულ სამხრეთ ოსეთისთვის მნიშვნელოვანია მოქალაქეების ცხოვრების დონე ამაღლოს. გააკეთოს გზები, ააშენოს საცხოვრებლები. უკანასკნელ წლებში რესპუბლიკაში შემოვიდა გარკვეული თანხები, დაიწყო სამუშაოები, თუმცა გაკეთებული არც ისე ბევრია, განაცხადა მედვედევმა. მედვედევმა ისაუბრა ცხინვალში არსებულ რუსულ ბაზაზეც და აღნიშნა, რომ ის ერთ წოდებული სამხრეთ ოსეთის განვითარებაში ეხმარება, როგორც მან განაცხადა ცხინვალში მისი ვიზიტის მთავარი მიზანია განიხილოს თუ როგორ უნდა განვითარდეს სოციალ-ეკონომიკური ურთიერთობები. საქართველოს დღეს რამდენიმე ქვეყანასთან ერთად სირიის წინააღმდეგ ევროკავშირის სანქცია შეუერთდა. მის შესახებ განცხადება ევროკავშირის ოფიციალურ ვებგვერდზე დავრცელდა. ევროკავშირის წევრი 27 ქვეყნის სადარაო საქმეთა მინისტრებმა 23 ივლისს მიიღეს გადაწყვეტილება სირიისთვის შეერაღების მიწოდების კუთხით ემბარგო დაეწესებინათ. შეთანხმების მიხედვით ევროკავშირი შეამოწმებს იმ გემებს და საჰაერო ხომალდებს, რომლებიც ეჭმიტანილები იქნებიან სირიისთვის იარაღის მიწოდებაში. სანქციის მე-17 მუხლით სირიელი ფიზიკური და იურიდიული პირები საკმაოდ დიდ წრეს ევროკავშირის ტერიტორიაზე შესვლა ებრძალება და მათი აქტივები ევროპაში გაიყინება. შავსიაში სირიის 52 კომპანია და 155 მოქალაქე მოხვდა. ინფორმაცია სააგენტო IBN-ი ავრცელებს. ინციდენტი ხურვალეთში ხმაურის სოფელში ტელეკომპანია მაესტროს გადამღები ჯგუფის მისვლას მოყვა. ამის შესახებ რეკლამის შემდეგ. Professionalism უზრუნველყოფს სიზუსტეს, გამჭვირვალობას მოაქვს ნდობა და როცა მთელი სტრუქტურა ერთიანი მექანიზმივით მუშაობს, ჩვენ ავსახავთ რეალობას და ცხოვრება გრძელდება. CESCO ეთერშია ახალი 6 ინციდენტი ხურვალეთში ხმაურის სოფელში მას შემდეგ დაიწყო, რაც ადგილზე მაესტროს გადამღები ჯგუფი გამოჩნდა. გადამღებ ჯგუფს ხვები დაუშინეს და ტერიტორია დაატოვებინეს. გადაცემა პოლიტმეტრი მეორე დღეა ომის თემატიკაზე მუშაობს. გადამღები ჯგუფი დღეს სწორედ ხურვალეთში ჩავიდა და მასალას ადგილობრივთა სოციალური მდგომარეობის შესახებ ამზადებდა. თუმცა სოფლის მოსახლეთა ნაწილი აგრესიით გამოირჩეოდა და ჟურნალისტისგან ტერიტორიის დაატოვებას ითხოვდა. პოლიტმეტრი ჟურნალისტთან გაზაშულთან ადგილობრივების ნაწილი იმასაც ამბობს, რომ მათ პრობლემების შესახებ საუბრის უფლება არ აქვთ, რადგან სიტუაცია სოფლის მამასახლისები აკონტროლებენ. ცენტრი არ მაინტერესებს, მე ხალხი მაინტერესებს, როგორც ცხოვრობს. მე ჩამოვივლი და კი ბატონო, ცენტრი სად არ მითხარით, იქაც მოვდი, იქაც გადავედი ყველაფერს. მე არაფერს ვერ გადავიდი. ეგ უნდა გადავიღო, რა გაკეთდა, მაგას ვიღებ, იქნება მაგას ვიღებ. ჩვენ გამოთქვით პრობლემები ხომ არ შეგექმნებათ უკაც რაღაც. არ ვიცი ჯერაც. შეიძლება რა ისეთ პრობლემა შეგვეც. ვერც ვერაფერს ვერ ვიტყვი. რა დღეს ჩავარდი? ვინდასინა კიდე გიგარიან, რატო აკონტროლებენ ეს ვინ შემოვა ვინ გავა? მოსულებია. უბრალოდ ეს ორი კაცი რო გელაპარაკებენ თუ მამასახლისები და სოფლის და მე ვიტყვით, გამოვთეთეგა და აი ეგრე და სოფლის არც არაფერი არ მოსწევით რა, აი თვითონ მამასახლისები რა. ისინი დაყენებულები რისთვის არიან, რომ აქ აკონტროლონ ვირას იტყვის? ამჟამად ეგრეა. რა ზადი ხარ, ვერგა. რაობები ვისობები. გადასაღები 9 წლის მერე მიბძანდით და მაშინ მოსულიხარ თანამოწმე ვიჭირდა. აი მეუბნები სტადი. კი გემუქრები. რა იმიჯდა რომ არ არის შეიძლება როცა გვიჭირდა სად იყავით? წადი თვილო რა ჩარი არ მოუტანოთ მაგარ გაზეთაზე. წადი ადამიანად როგორ თვილები დიბჯანდი ეს არის სახელმწიფო ოსტმა გამოგიშვა ხო? სამჯანი გზადიდი რა შემოხოდი ახლა? აკა კოორდინატორები და მამასახლისები ვიტოვავთ ყველავით. ვინ როგორ აკონტროლებს? რატომაც არ მოვაკონტროლო? რა იმიტომ? აი რა უფლებები გაქვს აკონტროლებს ხალხს? რატო აკონტროლებ? ვირას უკავს ვიცი. და თქვენ ვადებული ვარ უნდა ვიცოდე, ვინ როგორ ცხოვრობს. ტელეკომპანია მაესტრო კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მიერ დღეს მიღებულ გადაწყვეტილებას თბილისის საქალაქო სასამართლოში გაასაჩივრებს. საქმე ეხება მაესტროს საჩივარ საკაბელო კომპანია სილქტივის წინააღმდეგ, რომელიც მარეგულირებლებმა არ დააკმაყოფილა. ტელეკომპანია მარეგულირებლისგან სილქტივის დაფრთხილებას მოითხოვდა იმის გამო, რომ საკაბელო კომპანია მაესტრო მასწრელის პრინციპის ამოქმედების მიუხედავად საკუთარ პაკეტში არ ჩართო. მოკლედ ბევრი იმსჯელა თუ ცოტა იმსჯელა, მარეგულირებელმა კომისიამ, აგერ 2 საათი ნახევარი იმსჯელობდა. Sami Oristin Agdeg Daumarskit, Tachani Matkuna Dagma Opilda, Rasas Kawasachurip, Sakalakos Asamatloshta, Armises, Kaptileba, Armire Sanktsiebi, Ukanono Silktivis in Agdeg. Rogoruna Dayak Isrebina Sanktsiat, Komisias, Silktivisiatuis, Tuki, Mas, Maestrom, Armi Utana, Signaliro, Mas, Isvaldebuleba, Shesrulebina, Anu Gaeta Rebina, Tavis Abonente, Bamde, Mietana, Anu, Tren Sheguzle without Ertragazazerom, Silktivis Valdebuleba, Silktivis Valdebuleba, Kanos Mihautaris, Signaliromas as Mogats, Pesertoma Utsrebeli, Miutane Hola Abonents. Magram, Silktivim Rom Hola Abonents, Miutanos, Tavis Xelshi, Studia Maestros, Signali, Amsad Studia Maestro, Signali, Unda Miutanos. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის გადაწყვეტილებით ტელევიზიებისთვის ეთერში დასული პოლიტიკური რეკლამის ანაზღაურების წესი შეიცვალა უწყებამ ამ საკითხის მონიტორინგი კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას დაავალა. ახალი წესის მიხედვით პოლიტიკური პარტიები ტელეკომპანიებში რეკლამას იმ დრომდე ვერ განათავსებენ, ვიდრე რეკლამის თანხას არ გადაიხდიან. ამ დრომდე მოქმედი წესის თანახმად კი პარტიები რეკლამის ფულს საარჩევნო კამპანიის დასრულების შემდეგ იხდიდნენ. პარტიებისა და ტელევიზიებისთვის გაუგებარია ცვლილებების მოტივი მარეგულირებელ კომისიაში აცხადებენ, რომ ყოფილმა კონტროლის პალატამ ცვლილება წინ საარჩევნო პროცესის მეტი გამჭვირვალობისთვის განახორციელა. Ამ ბრძანებას არანაირი შეზღუდვა ან დაბრკოლება არ შეუქმნია შინაარსობრივად თუკი გაეცნობით უბრალოდ განსაზღვრავს მხოლოდ ანგარიშტორების წესს, წინასწარი ანგარიშტორების წესს, მომსახურებისათვის რომელიც უნდა გაუწიოს საერთო მაუწყებელმა, დასაბუთება იმისა თუ რატომ ან რა მოტივით მოხდა აღნიშნული ბრძანების გამოცემა, საკმაოდ ვრცლად არის მოცემული თავად სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ვებგვერდზე და შეგიძლიათ გაეცნოთ. Ფაქტიურად შეუძლებელი ხდება პოლიტიკური პარტიებისგან რეკლამის ტელევიზიაში მიტანა. Zimetreshi vardeba როგორც ტელევიზია, ასევე პოლიტიკური პარტია. Თანხის ანაზღაურება უნდა მოხდეს წინასწარ, ასევე ტარიფების გაზრდა უნდა მოხდეს ჩვენი მხრიდან წინასწარ შეტყობინებით მარეგულირებელ კომისიაზე, მოიგონეს მრავალი ფორმების შესავსები და ფაქტიურად დრაკონული კანონები მიიღეს. Ამერიდან საქართველოს რკინიგზას ნიკა დილაურის საპარტნიორო ფონდს გადაეცა საქართველოს მთავრობის მიერ გამოცემული ბრძანება საკანონმდებლო მაცნეში გამოქვეყნდა მანამდე საქართველოს რკინიგზა სახელმწიფოს საკუთრებაში იყო და მას მეწარმეთა მართვის სააგენტო განკარგავდა. Საპარტნიორო ფონდი, რომელიც რკინიგზის 100%-იანი წილისმფლობელია, მისი მთავარი დანიშნულება ინვესტიციების მოზიდვა. Საკმაოდ საინტერესო ნაბიჯია, ვინაიდან რკინიგზის გასხვისება აქამდე უნდა მომხდარიყო თუ ეს მოხდებოდა, მას საწარმოთა მართვის სააგენტოს ეგიდით, ვინაიდან ის სახელმწიფოს კუთვნილებაშია. ამჟამად ის გადაცემული აქვს საპარტნიორო ფონდს, რომელიც სულ სხვა მიზნებით არის შექმნილი და რომელიც თავდაპირველად შეიქმნა იმისთვის, რომ შეყოვნებული პროექტები განეხორციელებინა, ან იმ ტიპის პროექტებში მოეზიდა უცხოური დაფინანსება, რომლის განხორციელებაც ვერ ხერხდება კერძო სექტორი და მასში სახელმწიფო მონაწილეობა უნდა იყოს უზრუნველყოფილი. Compania Elita Burgis Iuris Imetan Irurazes Tbilisis Sakalakos Sasamartos გადაწყვეტილებით 20-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეეფარდა. როგორც სასამართლო პროცესის დასრულების შემდეგ ნიკურაძის ადვოკატმა განაცხადა, მისი დაცვის ქვეშ მყოფს პატიმრობა პოლიციელისადმი დაუმორჩილებლობის მუხლით შეეფარდა, თუმცა გადაწყვეტილება უკანონოა. მისი განმარტებით იმედან ნიკურაძის თქმედება კანონიერი იყო, რადგან ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე 6 აგვისტოს სამართალდამცველები უკანონოდ იმყოფებოდნენ. ადვოკატი განმარტავს, რომ შეპასე ბურჯის ტერიტორიაზე აღსრულების ბიუროს შემოსვლის უფლება მხოლოდ მას შემდეგ ჰქონდა, რაც მესაკუთრედ დასახელდებოდა. ნიკურაძის ადვოკატები თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას დაასაჩივრებენ. მოსამართლე ნადარასელიამ იმედა ნიკურაძის მიმართ გამოიყენა 20-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა. მინდა მოგახსენოთ, რომ აღნიშნული დადგენილება უკანონოა, ვინაიდან ბატონ იმედას არავითარი გადაცდომა არ ჩაუდენია, პირიქით ის ასრულებდა თავის სამსახურებრივ მოვალეობას, მისი ქმედება იყო კანონიერი და ის სამართალდამცავი ორგანოები, რომლებიც იმყოფებოდნენ ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე, მათი ყოფნა წარმოადგენდა უკანონო ფაქტს. საქართველოს ხმასამართლიანი არჩევნებისთვის და ამერიკულმა ორგანიზაცია Capital Link-მა საქართველოში არსებულ საერთაშორისო და ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციებთან და საექსპერტო საზოგადოებასთან შეხვედრა გამართა. შეხვედრის მიზანი საქართველოს საგარეო სამინისტროს მიერ მიღებული ბრძანების სამართლებრივი და პოლიტიკური შეფასება წარმოადგენს. Capital Link-ის დამფუძნებლის განცხადებით ის კანონი, რომელიც სამინისტრო მიიღო ემიგრანტების რეგისტრაციის პროცესს ხელს უშლის. talks about it, about the organization. Doesn't necessarily solve the voting problem, but it does. Საქართველოს საქმის საქმიანობას დიდი მნიშვნელობა ენიჭება, ვინაიდან რადგანაც თვითონ ეს ორგანიზაცია დაინტერესებულია იმით, რომ შეიძლება მეტმა საქართველოს მოქალაქემ ცხოვრობენ ისინი საქართველოს ტერიტორიაზე თუ საქართველოს ფარგლებს გარეთ მიიღოს მონაწილეობა საპარლამენტო არჩევნებში. Georgian Voice for Fair Elections. Ჩვენი ჩამოსვლის მთავარი მიზანი საქართველოს ფარგლებს გარეთ მყოფ ემიგრანტებში მოტივაციის გაზრდა, რათა მათ მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში. ჩვენ ვამზადებთ პეტიციას, რომელიც საქართველოს საგარეო საქმე და სამნისტროში გადაიგზავნება იმ მოთხოვნით, რომ კვლავ გამარტივდებს ემიგრანტების დარეგისტრირების პროცედურა. საქართველოს დემოკრატიული პარტიის ლიდერი გია თორთლაძე საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებს და დეოკუპაციის ცენტრს უხელმძღვანელებს, როგორც თორთლაძემ დღეს ჟურნალისტებთან შეხვედრისას განაცხადა. დემოკრატიული პარტია არაკვალიფიციური პოლიტიკური სუბიექტია, მას შესაბამისი ფინანსები არ აქვს და ამიტომ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობაზე უარს ამბობს. მისი თქმით, პოლიტიკური პარტია საქმიანობას არ წყობს, უბრალოდ დროებითი დაიმაუტიებს. სანქტ-პეტერბურგის თეატრის ხელმძღვანელი რეჟისორი თემურ ჩხეიძე შებულებას საქართველოში ატარებს. წეროვან შეჯიბრებზე მას მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი ესტუმრა და რეჟისორთან, რომლის ინტერვიუებითაც ქართული საზოგადოება განებიბრებული არ არის, ვრცელი ინტერვიუ ჩაწერა. რას ფიქრობს რეჟისორი თანამედროვე ხელოვნებაზე, მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზე, რობერტ სტურუას რუსთაველის თეატრიდან გათავისუფლებაზე და საკუთარ სამომავლო გეგმებზე? ამ ყველაფრის შესახებ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებიდან შეიტყო 9 საათზე. Kentus Hanayat Pikrobs and some Shablos Mogolatehar. Ah, Melenuari Giptram, Yarlik, Salian Tamamat, Vin Risi Mogolate, Ararisati, Arcert Paris, Sata Upropapizat, Ara Uprincipot, Aramet Trilat. ცხოვრება გაუსაცვლის პირობებში წელიწადზე მეტია სანატორიუმ გაზაფხულის ავარიულ შენობაში სოციალურად დაუცველი ოჯახები ცხოვრობენ. მათ არაერთხელ მიმართეს მერიას, თუმცა უშედეგოდ. მერის წარმომადგენლები მეცხრეებთან საუბრისას აცხადებდნენ, რომ პრობლემას არ იცნობენ და საკითხის შესწავლას დრო სჭირდება. უშუქობა, ბუნებრივი აირის უქონლობა, ანტისანიტარია და ცხოვრებისთვის საშიში და გაუსაზრისი პირობები. სწორედ ასე უწევთ ცხოვრება ავჭალაში მდებარე სანატორიუმ გაზაფხულში შესახლებულ სოციალურად დაუცველ, მრავალშვილიან ოჯახებს. მარტო ხელადი დავარ, არ მყავს მეუღლე და ვცხოვრობ ამ პირობებში. გაუსაზრისი პირობებია, რა თქმა უნდა, აღნიშნავ კიდევ ერთხელ, რომ არ არის დენი, არ არის გაზი, არ არის ნორმალურად წყალი და აი თავშესაფარი არ გვაქვს და ამ შენობას რამე დაემართოს, ვრჩებით ქუჩაში. სოციალურად დაუცველთა თქმით, სასმელი წყლისგან მოწამულთა რაოდენობა იზრდება. მოსახლეობა ეზოში დაზიანებულ წყალსადენ მილებსაც უჩევის. სასმელი წყალი რაც მოდის, რო დავლია პირველ დღეს რო გადმოვედი, მომწამლა, საერთოდ ვაფშე თელი ღამე არ მძინებია და სახეზე გამონაყარი სიცხეები მომცა, რა ვიცი, საერთოდ ვერ ვიძინებდით ერთი კვირის განმავლობაში, რაც აქ ვიყავი და ისეთ საშინელება იქნება, როგორმე დაგვეხმარონ. სანატორიუმში მცხოვრები 20-მდე ოჯახი საკვების მოსამზადებლად ერთადერთ შეშის ხუმელს რიგრიგობით იყენებს. არა გვაქვს გაზი. ესე იგი, პირობები არ არის, როგორც ადამიანმა უნდა იცხოვროს. ახლა მეტნაკლებად ფუფუნებას არ ვითხოვთ, მაგრამ ელემენტარული კია საჭირო. ამის თაობაზე შევიტანეთ განცხადება დენთან და წყალთან. მოგვივიდა პასუხები, არა ვართ უკმაყოფილო, მაგრამ დაკმაყოფილება არ არის. ადგილობრივებს ავარიულ შენობაში ცხოვრება განსაკუთრებით მცირეწლოვანი ბავშვების გამო აშინებთ. მათი თქმით, დახმარების თხოვნით მერიას არაერთხელ მიმართეს, თუმცა მხოლოდ ფუჭდაპირებებს იღებენ. მივმართეთ, მოვიდნენ, დახედეს, წავიდნენ. მერე დავრეკეთ ცხელხაზე, ჩვენ არ გვეხებაო, რავი, სხვას ეხებაო, ვისა ეხება და როგორ ეხება, გაურკვევლები ვართ. მერია სანატორიუმ გაზაფხულში უკიდურეს გაჭირვებაში მცხოვრებ ოჯახებზე ინფორმაციას არ ფლობს, ამიტომ კომენტარისგან თავს იკავებს. იმერლიშვილების ოჯახი დახმარებას ითხოვს. 8 წლის ნიტა სამშობერო ტრამვის შემდეგ ცერებრალური დამბლა განუვითარდა. 8 თვის წინ კი მას ავტიზმიანი სიმსივნე აღმოჩნდა. ქიმიოთერაპიის 6 კურსის ჩატარების შემდეგ ბავშვის მდგომარეობა აშკარად გაუმჯობეს და დაავადების საბოლოოდ აღმოსაკვეთად კი საჭიროა სასწრაფოდ ჩატარდეს ლაზერული დასხივება, რომელიც 5600 ლარი ჯდება. ოჯახს ეს თანხა არ გააჩნია და დახმარებას ხალხისგან ითხოვს. პატარა ნიკოლოზის დახმარების მსურველებს თანხის გადარიცხვა შეუძლიათ პროგრედით ბანკში მისახელზე გახსნილ ანგარიშზე და და მითითებულ ნომერზე დარეკვით დარესგერებულება 1 ლარია. Bavsh ჭირდება დასხივება აუცილებლად ერთ კვირაში. Ეს თანხა შეადგენს 5600 ლარს. Იმის გამო რომ ჩემი მეუღლე არ მუშაობს და ჩვენ საავადმყოფოში ვართ ეხლაც კიდევ, საავადმყოფო სასტუმროში თანხა ვერ მოვიძიეთ. Თუ ვინმეს არ ვიცი ღმერთო დიდებულო, იქნებ ვიღაცას გაუჩნდეს სურვილი რომ ამ ბავშვს 10 ლარი მაინც გადმოურიცხოს, რომ დასხივდეს, რომ ბავშვის მკურნალობამ შედეგი გამოიღოს. Archaeologიური აღმოჩენა თუშეთში სოფელ ომალოში ბრინჯაოს ხანის ნივთები იპოვეს, რომლებიც ჩვენ წელთაღრიცხვამდე ხამდე მე-4 საუკუნეებით თარიღდება. Სამუშაოებს ერთი კვირის განმავლობაში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კომპლექსური ექსპედიცია აწარმოებს. დაზორეთ გათხრებში აქტიურად მონაწილეობდნენ ჩეხის სტუდენტებიც, რომლებიც მესამე წელია სისტემატურად სტუმრობენ თუშეთს. აღმოჩენილია რკინის საბრძოლო იარაღები, სამკაულები, სხვადასხვა სახის სიმბოლოებით და მრავალი სამეურნეო ნივთი. დაზორეთი არქეოლოგიური სამუშაოები ომალოში კიდევ ერთი თვე გაგრძელდება. ჩვენ ჩავატარეთ პირველი საწყისი ექსპედიცია თუშეთში, მულტიდისციპლინური ექსპედიციაში მონაწილეობდნენ სხვადასხვა დარგის სპეციალისტები, იყვნენ დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტიდან, გეოგრაფები, გეოფიზიკოსები, გეოლოგები, მონაწილეობდნენ არქეოლოგები, ასევე ეკოლოგიის ინსტიტუტიდან ბიოლოგები. პირველად თბილისში მუსიკალური ფესტივალი მურზაური ნოტები გაიმართება. 10 ქვეყნის 70 მუსიკოსი სხვადასხვა საფესტივალო სივრცეში 12, 13 და 15 აგვისტოს კონცერტებს გამართავს. პირველი ღონისძიება კუსტბაზეა დაგეგმილი, ახალგაზრდა მუსიკოსების რეპერტუარში კლასიკური სიმფონიური კომპოზიციები და მსოფლიოს კინომუსიკაში ადის. სპეციალურად მურზაური ნოტებისთვის თბილისის 3 ცნობილი დირიჟორი ეწვია. ფესტივალის მონაწილეთა პატივსაცემად ამერიკის საელჩო მიღებას გამართავს. ფესტივალი მოგზაური ნოტები პირველად 2007 წელს ჩავატარე. მიხარია რომ ის წელს თბილისში იმართება. ღონისძიების მიზანია თავი მოუყაროს სხვადასხვა ქვეყნისა და კულტურის მუსიკოსებს. თბილისს სტუმრობენ კანადელი, ამერიკელი, სომეხი, აზერბაიჯანელი მუსიკოსები. ღონისძიების ფარგლებში მასტერკლასებით ჩატარდება და აგრეთვე ჩვენ რამდენიმე ექსკურსიასაც მოვაწყობთ, რათა სტუმრებმა არა მხოლოდ საქართველოს მუსიკის, არამედ ქვეყნის შესახებაც შეიტყვან. უკრავ საყვირზე. ამ ფესტივალში ვიღებ პირველად მონაწილეობას. ზოგადად გავს ფესტივალებში მაქვს მონაწილეობა მიღებული და ჩემი შეფასებით არის ძალიან მაღალი დონის და ესეთი ფესტივალები უნდა ტარდებოდეს ძალიან ბევრი, რომ საკათ ქართულ მუსიკოსებმა და არა მარტო ქართულ ბავშვებმა და მოზარდებმა გაიარონ ეს პრაქტიკა. ამ დროს ისულეს იყო თქვენ წინდელი 9 საათიანი გამოშვება ნათია ლაზაშვილთან ერთად, მე კი ამით გემშვიდობით მადლობა რომ გიყურეთ.